დავიცვათ და გავაქვს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა ეწირება ფაქტიურად, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ვალებს იღებენ მაგის გამო. არანაირი სარგებელი არ აქვს საერთოდ. ჩემს აზრით კი. ჩემი აზრით არ უნდა გავაქვს, იმიტომ რომ პირადად მე ბევრი სასიკეთო რაღაც მსმენია და გამიგერა ჩემ ოჯახსაც ქონია კაზინოს მხრიდან წარმატება და აქედან გამომდინარე პირიქით მხარს უჭერიყვნენ. ჩემი აზრით კი უნდა გავაქვს, იმიტომ რომ ძალიან ბევრს ვიცნობ ისი ცხოვრებაც დაანგრიათ ამ რეშებმა და მთლიანად გააღატაკა. ესეთ მდგომარეობაა დღეს საქართველოში ამ კაზინოების გამო ოჯახებში თითქმის ყველაფერი გამოაქვს და შეაქვთ იქ რო რა ითამაშონ, მე მგონი რომ რავი გავქნეს ვიდა ალბათ. აუცილებლად უნდა გავქმდა ეს, მეტყვი სახლიდან გავუსვლოთ, ძალიან მარტივად შეიძლება ეხვევიან ამ შარში და ვფიქრობ რომ უნდა გავქმდეს. კაზინო საერთოდ საქართველოში უნდა გავქმდეს, იმიტომ რომ დაიქცა ოჯახები. გაკოტრდა ხალხი, მანქანებს ყიდის, ფრები, ძმები, ყველა და მივდიან მანდა და ყრი. ამ ხალხმა ვერ გაიგურო, კაზინო არის გასართობი ადგილი და არა ფულის საშოვნელი ადგილი. აუცილებლად გასაუქმებელია. ძალიან ბევრი გაუბედურა კაზინოები. აუცილებლად. აუცილებლად, ჩემი აზრით აუცილებლად უნდა გავუქმდეს საქართველოში ეგ ბიზნესი. მე მგონი არ უნდა გავუქმდეს, ხო თამაშობენ ერთობიანა რა. მე მგონი ახალგაზრდობისთვის ჯობია რომ ეგ გავუქმდეს. კაზინოები ეხლა კი რამდენი ხანი გასაუქმებელია ეგ. წელი ახალგაზრდობა დაიღუპა მაგით. არა, ჩემი აზრით არა. მაგაზე რაღაც უნდა თქვა. მაგაზე ლაპარაკი შეიძლება გაგაც. კაზინოები უნდა იგზავნოს აუცილებლად, თვითონ თბილისში. ახალგაზრდობა გაუბედურებულია ის და ვალებშია გადავარდნენ და სახლები აქვს მაგაზე გაყიდული.